მოგესალმებით, ვიდეო გაკვეთილში განვიხილავთ, თუ როგორ უნდა ვნახოთ ჩვენს ბრაუზერზე, Google Chrome-ზე და მასში გახსნილი საიტების პაროლები. ამისათვის შევდივართ Settings, შემდეგ Show Advanced Settings, ამის შემდეგ ვირჩევთ Passwords and Forms, აი აქ პაროლების მენეჯერი და მიჩვენებს უკვე ჩემს მიერ გახსნილ საიტებს და რომლებსაც სჭირდება პაროლი. მაგალითად, აი აქ ერთ-ერთი საიტის სახელი და გვერდით უწერია პაროლი. მე მინდა რომ ვნახოთ პაროლი, დავაძგაფებ მასზე, შემდეგ Show და მიჩვენებს პაროლს. აი ასე მარტივად შეგვიძლია ვნახოთ ჩვენს ბრაუზერში გამოყენებული პაროლები. გმადლობთ ყურადღებისთვის.